თოვლი თოვს თეთრი ქარია, თეთრ სამოსელით ვირთვები. ჩიტებო რა გიხარიათ, რისთვის მღერი ხართ ჩიტები? დიდი ზამთარი იქნება, ნეტამაც ასე ინებოს. თქვენ მაინც რა გეფიქრებათ, რა გენანებათ ჩიტებო? გადივლის დაიფარება ფიფქებით თოვლის ქულებით. თქვენ მაინც ვინ გეყარებათ ამ პაწაწინა გულებით? თოვლი თოვს უფრო თოვდება, თეთრ სამოსელით ვირთვები. მივდივარ აღარ მშორდება, კერდ გაღეღილი ჩიტები.